საფარქვეშ ჯონ დევირი თავი მეათე ორმაგი პატივი ბევრჯერ ღმერთი ჩვენთვის სასურველს კომპლექტში გვიგზავნის რომელიც სულაც არ გვინდა ამრიგად მიეცით ყველას რაც ეკუთვნის ვისაც პატივი რომაელთა მეცამეტე თავის მეშვიდე მოხლი ამ თავში ვიხილავთ რომ ღმერთი ხელისუფალთა პატივისცემაზე ჩვენ და სასიკეთოდ მიგვითითებს და არა მათთვის სახეიროდ და ეს ამ დარიგების ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. საინტერესოა იმის აღნიშვნა, რომ ღვთის სიტყვიდან მიღებულ მითითებას კურთხევა მოაქვს. ამის მაგალითს პირველი სამუელის წიგნში ვხედავთ. შეურაცხყოფა კურთხევად იქცა. მსაჯულთა მმართველობისას ისრაელში ერთი უშვილო ქალი ცხოვრობდა, სახელად ხანა. ის ელკანას ცოლი გახლდათ, რომელსაც სხვა ცოლიც ჰყავდა, ფენინა. ხანა სავალალო მდგომარეობაში იყო, რადგან მეტოქე ქალი უშვილობის გამო დიდად ავიწროებდა. სავარაუდოდ ელკანამ მეორე ცოლი იმიტომ შეირთო, რომ ხანა უნაყოფო იყო. ქმარს ხანა უყვარდა და მის გულს ავსებდა, მაგრამ სახლის გავსება ფენინამ მოახერხა. წელიწადში ერთხელ ოჯახის შილოში თაყვანისცემისთვის მიდიოდა. იქ ფენინამ განსაკუთრებით გაამწარა ხანა და ტირილამდე მიიყვანა. ის ვერაფერმა ანუგეშა, თვით ქმარმაც კი. შილოში ერთ-ერთი სტუმრობის დროს ხანას მთლად გამოეცალა იმედი. დიდი მღელვარებით მივიდა უფლის წინაშე, აქვითინდა და აღთქმა დაუდო. თუ შვილს მომცემ, ისევ უკან დაგიბრუნებ და მთელი ცხოვრება შენი იქნება. ავტორის პარაფრაზი. სანამ ხანა ლოცულობდა, ყელი, ისრაელის მღვდელმთავარი და მსაჯული, ქალს აკვირდებოდა. გულში ლოცულობდა ხანა მხოლოდ მისი ბაგენი იზროდნენ და ხმა კი არ ისმოდა. თვრალი ეგონა იგი ყელის. უთხრა მას ყელიმ, როდემდე უნდა იყო მთვრალი. გამოფხიზლდი ღვინისგან. პირველი სამუელის პირველი თავის მე-13 და მე-14 მუხლი. რა შეურაცხყოფაა? ის არა მარტო უგრძნობელი აღმოჩნდა ქალის ტკივილის მიმართ, არამედ სულიერი მხედველობაც ვერ გამოიჩინა და მისი შინაგანი მღელვარება სიმთვრალეს მიაწერა. ხანამ მუდმივი მეტოქე უფლისგან ნუგეშისცემისა და მის თანდასწრებაში ყოფნისთვის მიატოვა, მაგრამ ქვეყნის უმაღლესი სასულიერო პირის მიერ ბოროტად შეირაცხა. ყოველ წელს ცარიელი მოდიოდა შილოში და არ შეეძლო შვილის წარდგენა უფლის წინაშე. ყოველ წელს უხდებოდა მზერასთან, ჩურჩულთან და დაცინვასთან შეჯახება. რა რეაქცია გექნებოდათ თქვენს მწყემს ბოროტებაში რომ დაედანაშაულებინეთ უდიდესი ტკივილის დროს? ალბათ ასე იფიქრებდით. ნუ თუ ეს ადამიანია უფროსი პასტორი, ნუ თუ არ იცის რომ ვმარხულობ და ღმერთს ვევედრები. აი უგრძნობი და უსულგოლო არარაობა. ამ მსახურებაზე ჩემი ფეხი აღარ იქნება. ადვილი შესაძლებელია რომ ასეთმა აზრებმა ამოხეთქოს ჩვენი გულიდან. საკუთარ თავს ღვთის მსახურს უწოდებ და ვერ ამოგიცვნია ტკივილებში მყოფი ადამიანი. ვერ ხედავ რომ ღრმა ლოცვაშია ჩაძირული. რანაირი მწყემსი ხარ? ეს რა ეკლესიაა? საკმარისია. სხვა ეკლესიასთან მწყემს ვიპოვი, რომელიც ჩემი და ღვთის საქმეების მიმართ უფრო მგრძნობიარე იქნება. ასეთი აზროვნება სულაც არ არის უცხო ჩვენი თანამედროვე ეკლესიებისთვის. პასტორს პირში უტიფრად თუ არ ეტყვიან, ზურგს უკან მაინც გააქიაქებენ მრევლის სხვა წევრებთან. მოусმინეთ ხანას პასუხს ამ დიდი შეურაცხყოფის შემდეგ. არა ბატონო, სულ დამწუხრებული ქალი ვარ, არც ღვინო და არც მაგარი სასმელი არ დამილევია. უფლის წინაშე ვღვრიდი ჩემს სულს. უკეთურ ქალად ნუ მიიჩნევ შენს მხევალს, რადგან დიდი მწუხარებისა და სიმწრის გამო ვლაპარაკობდი ამდენ ხანს. მისი პასუხი სავსე იყო თავაზიანობით და პატივისცემით. მიუხედავად იმისა, რომ ყელის მოქმედება და შეფასება ღირსებით არ გამოირჩეოდა, ქალმა პატივი მიაგო მისი ძალა უფლების პოზიციას. ლოცვის მიზეზი იმდენად განმარტა, რამდენიც მის კეთილძრახვებში მღვდლის დარწმუნება სჭირდებოდა. რეალურად თუ კი ვინმე საქციელი გაკიცხვას იმსახურებდა, ეს თავად ყელი იყო და სასჯელი ელოდა. ხანამ ყურადღება მის საქციელს კი არა თავისას მიაქცია. ამ ქალს ნამდვილად ჰქონდა ღვთის მოშიშება. თუ წინამძღოლის ცხოვრებაში რაღაც რიგზე არ იყო, ამ საქმეს ღმერთი მიხედავდა. როგორ გვჭირდება დღეს ასეთი ჭეშმარიტი დაქვემდებარება და თავმდაბლობა? ხანას მიმართ მღვდლის პასუხი შეიცვალა. მშვიდობით წადი და შეგისრულოს ისრაელის ღმერთმა თხოვნა, რაც სთხოვე მას.
მიუგო ხანამ და ემადლი ჰპოვოს შენმა მხევალმა შენს თვალში. მერე წავიდა თავისი გზით, საჭმელი ჭამა და აღარ ჰქონია მწუხარე სახე. 1 სამუელის 1 თავის მე-17 და მე-18 მუხლი. მღვდლის მიმართ მის დაქვემდებარებაში არანაირი ცვლილება არ მომხდარა. ქალმა პატივი მიაგო მას როგორც ღვთისკაცს და მადლობაც კი გადაუხადა კურთხევის სიტყვისთვის. ნახეთ რა მოხდა შემდეგ. ადგნენ განთიადისას, თაყვანისცეს უფალს, გამობრუნდნენ და სახლში, რამაც დაბრუნდნენ. შეიცნო ელკანამ ხანა, თავისი ცოლი, და გაიხსენა იგი უფალმა, დაორსულდა ხანა, ეყოლა წე. 1 სამუელის 1 თავის მე-19 და მე-20 მუხლი. ღმერთმა ხორციელი და უგრძნობი მღვდელი გამოიყენა აღთქმის კონცეფციის სისრულეში მოსაყვანად. ფაქტობრივად, მოკლე ხანში ღმერთმა პირდაპირ განაცხადა, ამიტომაც დავუფიცე ყელის სახლეულს, რომ უკუნისამდე არ გამოისყიდება მისი სახლეულის ბრალი, არც მსხვერპლით და არც წვენით. 1 სამუელის მე-3 თავის მე-14 მუხლი. არასოდეს გენდომებათ, რომ ღვთისგან ეს სიტყვები მოისმინოთ თქვენი, ან თქვენი ოჯახის მიმართ. ღმერთი მოწყალე და კეთილია, მაგრამ ამავდროულად სამართლიანიც. და აი კიდევ რა ითქვა ყელისა და მისი სახლეულის შესახებ. აჰა დგება ჟამი და მოკვეთს შენს მკლავს და მამა შენის სახლის მკლავს ისე, რომ მოხუცებული აღარ დარჩება შენს სახლში. მეტოქეს დაინახავ ჩემს სამყოფელში. მიუხედავად იმ სიკეთისა, რაც ისრაელში მოხდება, შენს სახლში კი უკუნისამდე აღარ იქნება მოხუცებული. 1 სამუელის მე-2 თავის 31 და 32 მუხლი. ის ნამდვილად არ იყო ღვთისმიერი სულიერი წინამძღოლი. დახშულისაშო გაიხსნა და სიბნელიდან სიცოცხლე გამოვიდა. მომდევნო წელს ხანას პატარა სამუელი ჰყავდა მკერდში ჩაკრული. ახალგაზრდა კაცი, რომელიც ჩასახვამდე მიუძღვნეს ღმერთს, ისრაელში გამოღვიძებას მოიტანს. ხანას სურვილი დაწლების ლოცვა, მანამ არ იქნა შესმენელი, სანამ პატივი არ მიაგო მის შეურაცმყოფელ, უგრძნობ მღვდელს. მისი საქციელი არ იყო მხედველობაში მისაღები. თავარი გახლდათ ქალის ნამდვილი პატივისცემა და დაქვემდებარება ყელის ძალაუფლების მიმართ. ვინ არის მოსამართლე? განხილულიდან საოცარი პრინციპი მომდინარეობს. როცა ღმერთი პიროვნებას ძალაუფლების პოზიციაზე აყენებს, მნიშვნელობა არ აქვს მის პირად ქცევას. ჩვენ მაინც მივიღებთ თუ ამის მიღმა ღვთის წარმოგზავნილს დავინახავთ და პატივს მივაგებთ. იესომ ეს პრინციპი ნათელყო, რომ ბევრი მიიღებს თავის კურთხევას ცოდვილი მსახურებისგან, როგორც ხანას შემთხვევაში დავინახეთ. ბევრი მეტყვის იმ დღეს უფალო, განაშენი სახელით არ ვწინასწარმეტყველებდით, განაშენი სახელით არ ვდევნიდით ეშმაკებს და განაშენი სახელით არ ვახდენდით მრავალ სასწაულს. მაშინ მე განუცხადებ მათ. არასოდეს მიცვნი ხართ თქვენ, გამშორდით მოქმედ ნოურჯულოებისა. მათეს მე-7 თავის 22 და 23 მუხლი. როცა ამ მონაკვეთს ვკითხულობთ, ხშირად ყურადღებას ვამახვილებთ სიტყვაზე ბევრი. მრავალი ადამიანი სასწაულებს ახდენდა იესოს სახელით. მაგრამ მას ზურგი აქცია, ეს სერიოზული და მნიშვნელოვანია. მაგრამ ამ საქმის მეორე მხარეც განვიხილოთ. ამ ურჯულოების მოქმედთა ხელიდან ბევრმა მიიღო ნამდვილი მსახურება. ასე იმიტომ მოხდა, რომ ღმერთს შეეხნენ მათი მეშვეობით, როგორც ხანას შემთხვევაში იყო. იესო ყელის მსგავს ადამიანებს გულისხმობდა, რომლის სახლეულიც ღმერთმა სამუდამოდ დასაჯა. ეს წიგნი ცოდვილი მსახურების კი არა, ძალაუფლების ქვეშ მყოფი ადამიანებისთვის დავწერე. წმინდა წერილი ეჭვს არ გვიტოვებს, რომ არსებობენ ცოდვილი და ღვთისმოსავი მსახურები. თუ ძალაუფლების ქვეშ მყოფნი განსჯის უღელს დაიდებენ, უკვე აღარ ემორჩილებიან დადგენილ ძალაუფლებას და საკუთარი თავი წინამძღოლების მოსამართლეებამდე აამაღლეს. მათი გულები სიამაყით აღივსო და თავი გადაამეტეს მათ ზემდგომ ადამიანებს. ღვთის დადგენილებასა და რჩევასაც არ ადაგდებენ. არსებითად ისინი ღმერთს ეუბნებიან. შენი სამართალი არასწორია, ახლა ამ საქმეს მე მოვკიდებ ხელს. ხანამ აღიარა ძალაუფლება ყელის ცხოვრებაში და პატივი მიაგო მას. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ვინც ღებულობს იმას, ვისაც მე მივავლენ, მე მღებულობს, ხოლო ვინც მე მღებულობს, ჩემს მომავლინებელსაც ღებულობს. იოანეს მე-13 თავის მე-20 მუხლი. კარგად გაიხსენეთ, რომ იესო მიუდა ძალით აღჭურვა და სასწაულების მოსახდენად, ეშმაკების გასადევნად გაგზავნა. თუმცა უფალმა იცოდა, რომ
ბოლოს იუდა თავის ბოროტ სახეს გამოავლენდა. კანა 12 არა გირჩიეთ, ერთი თქვენგანი ეშმაკია. იოანეს მე-6 თავის 60 მუხლი. იესომ მისი პიროვნება გარჩევის უნარის მეშვეობით დაინახა, რომელიც უფლის მოშიშებაში იპოვა, თუმცა იუდას ცოდვა ჯერ კიდევ არ იყო გამოვლენილი. მან სასწაულები მოახდინა და სხვებთან ერთად დაბრუნდა გახარებული, რომ დემონებიც ემორჩილებოდნენ იესოს სახელის გამო. მარკოზის მე-6 თავის მე-7 მუხლიდან მე-13 მუხლის ჩათვლით. ლუკას მე-10 თავის მე-17 მუხლი. მიიღო თუ არა ხალხმა მსახურება იუდას ხელიდან, იმ ხელებიდან, რომელიც მიბარებული ხაზინიდან ფულს იპარავდა. რა თქმა უნდა. როდის უნდა წახვიდეთ? ნება მიმბოძეთ, მნიშვნელოვანი საკითხი გამოუკვეთო. თუ გამომჟღავნდა, რომ ეკლესიის ხელმძღვანელობა აშკარა გახსნილებას ეწევა და ცოდვაშია, აღარ უნდა გავაგრძელოთ წყლის სმა მისი წაბილწულიჭიდან. ბიბლია არაორაზროვანი სიტყვებით გვარიგებს, რომ უნდა გავეცალოთ მას. თუ ლიდერი ღალატის, მამათმავლობის, მეგრთამეობის, ქურდობის, მწვალებლობის, ან სხვა თქვენთვის ცნობილ ცოდვაშია და ეს საჯაროდ გამოვლინდა, მაგრამ არ ინანიებს, დატოვეთ მისი მსახურება და წადით. წმინდა წერილი აშკარად ლაპარაკობს ამის შესახებ. ასეთ ადამიანთან არც კი უნდა ვჭამოთ. 1 კორინთელთა მე-5 თავის მე-9 მუხლიდან მე-11 მუხლის ჩათვლით. ყელის შემთხვევაში უცნობია იცოდა თუ არა ხანამ ყელისა და მისი ძეების ცოდვილი ცხოვრების შესახებ. იუდას ხელიდან სასწაულის მიმღებ ხალხს წარმოდგენა არ ჰქონდა, რომ ის ქურდი და პოტენციური მოღალატე იყო. ეკლესიის წინამძღოლობაზე საუბრისას პავლემ თქვა: ზოგიერთი ადამიანის ცოდვები წინასწარვეცხადნი არიან, ყველას თვალწინ ხდება და სამსჯავროსკენ მიუძღვიან წინ. მათი სასჯელის წინასწარი გაცხადებით, ზოგიერთს კი უკან მისდევენ, შემცოდეს სამსჯავრომდე მიყავს და იქ გახდება ცხადი. 1 ტიმოთეს მე-5 თავის 24 მუხლი. ბიბლიის გაფართოებული თარგმანი. და ბოლოს, დასკვნა. თუ წინამძღოლი ცოდვაში ცხოვრობს და ღვთის სასჯელი ჯერ კიდევ არ გამოვლენილა, ეს ან ამ ცხოვრებაში მოხდება, ან მომავალში. არ უნდა განვსაჯოთ, ან გავავრცელოთ რამე ისეთი, რაშიც დარწმუნებული არ ხართ. ბევრი ადამიანი ეჭვების დონეზე მოქმედებს და ხშირ შემთხვევაში შეფასებაში ცდებიან, რითაც დიდ ზარალს აყენებენ საკუთარ თავსაც და სხვებსაც. მათი პირიდან გამოედინება ეჭვებიდან მიღებული დასკვნები. ისინი თავიანთ წარმოსახვას სულიერი გარჩევის უნარს მიაწერენ. ასეთები სხვა ადამიანებს ღვთის მიერ დაყენებული ლიდერებისგან რაიმეს მიღებას ურთულებენ და შედეგად ბევრიაც დაგურთხევას, რომელიც ღმერთს მისთვის ჰქონდა განსაზღვრული. სწორედ ამიტომ გვარიგებს ღმერთი, ხუცესებზე ბრალდებას ნუ მიიღებ, თუ 2 ან 3 მოწმე არ იქნება. 1 ტიმოთეს მე-5 თავის მე-19 მუხლი. მოწმე ის არის, ვისაც საქმეში სიცხადის შემოტანა შეუძლია და არავინმე ჭორიკანა. ღმერთი ყველას თავის დროზე განსჯის და თუ მან ჩათვალა, რომ დადგა დრო და წინამძღოლის მოუნანიებელი ცოდვის გამოვლინება აუცილებელია, ამის შესახებ ნამდვილად გაიგებთ და მაშინ მისი ძალაუფლებიდან უნდა გამოხვიდეთ. პავლემ განაცხადა: შემცოდენი ამხილე ყველას წინაშე, რათა სხვებმაც იქონიონ შიში. 1 ტიმოთეს მე-5 თავის მე-20 მუხლი. გაფრთხილება. ნუ იქნებით მათი ცოდვების მოზიარენი და ნუ დარჩებით მათი ძალაუფლების ქვეშ, თუ გულწრფელად არ მოინანიებენ. ერთხელ ერთი წინამძღოლის ხელქვეით ვმსახურობდი, რომელიც ბოლოს აშკარა ცოდვაში ჩავარდა. როცა ეს ყველაფერი მოხდა, იქ არ ვიყავი, რადგან უკვე სხვა შტატში ვცხოვრობდი, სადაც ახალგაზრდების პასტორის პოზიცია მეკავა. ჩვენი წასვლიდან რამდენიმე წლის შემდეგ ის წამოდგა და ეკლესიას განუცხადა, რომ ცოლთან გაყრას აპირებდა, რადგან მასთან ცხოვრება აღარ უნდოდა. მოკლე დროის შემდეგ ერთ ახალგაზრდა ქალზე დაქორწინების გეგმები გაამხილა. მის ცოლს მისთვის არ უღალატია, უბრალოდ მწყემს სხვა ქალი უნდოდა. ამ დროს უკვე ათასობით ადამიანმა დატოვა სამრევლო. ასე კარგი მიზეზის გამო მოიქცნენ. დარჩენილები საშიშ ტერიტორიაზე აღმოჩნდნენ, რადგან ეკლესიის დოქტრინა და სწავლება დიდად დამახინჯდა ამ წინამძღოლისა და მისი ახალი ცოლის მიზნების შესაბამისად. ბევრს ვიცნობ, ვინც წამოვიდა და წარმატებას მიაღწია, რადგან პასტორის წინააღმდეგ ლაპარაკი არ მოინდომა, ვინც შეეჯახა დიდად დაზარალდა. წლების შემდეგ ჩემი ოჯახი სხვა ცნობილ ეკლესიაში გადავიდა.
ჩვენი პასტორი აშკარად ცოდვაში ცხოვრობდა, მაგრამ ღმერთმა ეს გარკვეული დროით დაფარა. მნიშვნელოვან შენიშვნას ჩავურთავ, რომ ღმერთი სულ გრძელია. იგი იმედოვნებდა, რომ ის წინამძღოლი ცოდვას მიატოვებდა. მას უყვარს ის ადამიანი და მონანიების დრო მისცა. ბოლოს ღვთისმოთმინება ამოიწურა და ჩვენი პასტორის ცოდვა გამომჟღავნდა. ის ჰომოსექსუალ მეძავს ხვდებოდა და აკრძალულ წამლებს მოიხმარდა. ახალი ამბავი დამანგრეველი გახლდათ და შორს მიმავალი შედეგები იქონია, რადგან ის ევანგელური ეკლესიების ეროვნული ასოციაციის წინამძღოლი გახლდათ, რომელიც დაახლოებით 50,000 ეკლესიისგან შედგებოდა. ისე მოხდა, რომ ამ ტრაგედიამ პირველად ნახსენებისგან განსხვავებული მიმართულება მიიღო. ეკლესიის უხუცესები, 4 სხვა ეკლესიის პასტორები სწრაფად მოვიდნენ ამ ეკლესიის დასახმარებლად და შემცოდე პასტორს მომბოდიშებისა და გადადგომის წერილი დააწერინეს. ადამიანებმა თავი დაცულად იგრძნეს და ეკლესია არ დაუტოვებიათ. ახალი პასტორი დაინიშნა და ეკლესია რიცხობრივად იმაზე მეტად გაიზარდა, ვიდრე წინა პასტორის დროს იყო. მსახურების 35-ზე მეტი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ანალოგიური ტრაგედიის მოწმე გავხდი. არსებითი მნიშვნელობა აქვს, რომ ამ დაცემული წინამძღოლების ქვემდგომებმა ღვთისმიერი რეაქცია იქონიონ. დავითი ამგვარი საქციელის ნიმუში გახლავთ. დემონის მიერ ტანჯული საულის სამეფო კარიდან გაქცევის შემდეგაც მეფეს სიკვდილამდე სათანადო პატივს მიაკებდა. დავითი ხვდებოდა, რომ საული ღვთისმწყებული მსახური იყო. დღემდე ვცდილობ პატივი მივაგო იმ ორ ადამიანს, მიუხედავად იმისა, რომ დამწუხრებული ვარ მათი არჩევანისა და მომხდარის ტრაგიკული შედეგების გამო. მიუხედავად იმისა, რომ ორივე მათგანს პატივს ვცემ, მათი მოძღვრება ან მსახურება ჩემთვის უსაფრთხო აღარ არის. რადგან პირველმა აღდგენის პროცესზე უარი თქვა, ხოლო მეორემ შუაგზაზე შეწყვიტა. იყო დრო, როცა მათგან უხვად მივიღე. მოგვიანებით აღმოვაჩინე, რომ ამ მსახურების ურჯულო ქცევა ჯერ კიდევ იქიდან მოდიოდა, როცა მათი სწავლებებით ვიზრდებოდი. ორივეს შემთხვევაში არსებობდა ბუნდოვანი მინიშნებები, მაგრამ მაშინ არაფერი გამომჟღავნებულა. ღმერთმა მისაყვედურა, როცა ჩემი პირველი პასტორის მიმართ კრიტიკული დამოკიდებულება გამოვავლინე. ამაზე მომდევნო თავში გიამბობთ. შესაძლოა ღმერთი ახლაც ცდილობს ამ ადამიანის გულებამდე მიღწევას. იმ დროს ეს ჩემი საქმე არ იყო. ღმერთმა მისი ძალაუფლების ქვეშ მომათავსა და მე არ უნდა განმესაჯა. რამდენად ღირსეული იყო და შეიძლებოდა თუ არა მისგან სიტყვის მიღება. როგორც ხანამ მიიღო ყელისგან, ისე ბევრი ადამიანი იღებდა მისგან იმ დროს. სულიერი ძალაუფლების წესრიგი. მოდით იესოს ნათქვამს დავუბრუნდეთ და ყელის ნაცვლად ღვთისმიერი წინამძღოლის მაგალითი განვიხილოთ. დააკვირდით მის სიტყვებს მათ ესახარებიდან. ვინც თქვენ ღებულობთ, მე მღებულობს, ხოლო ვინც მე მღებულობს, ჩემს მომავლინებელს ღებულობს. ვინც წინასწარმეტყველის სახელით ღებულობს წინასწარმეტყველს, წინასწარმეტყველის საზღაურს მიიღებს. და ვინც მართლის სახელით ღებულობს მართალს, მართლის საზღაურს მიიღებს. ვინც ერთს ამ მცირეთაგანს თუნდაც ერთ სასმის ცივ წყალს დაალევინებს მოწაფის სახელით. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, მას არ დაეკარგება თავისი საზღაური. მათ ეს მეათე თავის მე-40 მუხლიდან 42 მუხლის ჩათვლით. მას ამ მუხლებით ორი საკითხის გადმოცემა სურდა. პირველი და უმთავრესი გახლავთ ძალაუფლების მომდინარეობა ზეციური მამისგან. სწორედ მან გამოგზავნა იესო და ყოველგვარი ძალაუფლება მიანიჭა. იესოსივე სიტყვებით, მოცემული მაქვს მე მთელი ხელმწიფება ზეცაში და დედამიწაზე. მათეს 22 თავის მე-18 მუხლი. იესოა ეკლესიის თავი. ერთ დღესაც მეფობას ზეციერ მამას გადასცემს, როცა ყველა ამბოხებული მის ფეხქვეშ აღმოჩნდება. პირველი კორინთელთა მე-15 თავის 24 მუხლიდან 26 მუხლის ჩათვლით. ძალაუფლების წესრიგის თანმიმდევრობაში შემდეგი გახლავთ წინასწარმეტყველი. თავდაპირველად წმინდა წერილში ასეთებად იწოდებოდნენ უფლის სახელით მოლაპარაკენი. გამოსვლის მე-4 თავის მე-16 მუხლი, მე-7 თავის პირველი მუხლი. წინასწარმეტყველება გახლავთ 5-დან ერთ-ერთი ნიჭი, რომელიც მან ეკლესიას მისცა მკვდრეთით აღდგომის შემდეგ. ეფესელთა მე-4 თავის მე-8-დან მე-13 მუხლის ჩათვლით. ისინი არიან ეკლესიაში სიტყვით მომსახურე ადამიანები. როცა მსახურების ნიჭს ვიღებთ, უფლისგან ვიღებთ იმას, რასაც თავად იძლევა გადაცემული ძალაუფლების პოზიციიდან. შემდეგ იგი გადადის მართალ ადამიანებზე და არც ბავშვებია გამოტოვებული. მინახავს როგორ მიუღიათ კურთხევა ურწმუნო ადამიანებს, როცა ყველაზე პატარა მორწმუნეებს რაღაც კარგი გაუკეთეს.
მიუხედავად იმისა, რომ ურწმუნოები უფალს არ ემსახურებიან, პატივისცემას ავლენენ მათი უფლის მიმართ. წმინდანების მიღებით და კურთხევით საბოლოოდ ზეციერ მამას ვიღებთ და ვაკურთხებთ. მოწაფეები, მათ შორის ბავშვები, ეკლესიის ძალაუფლების ხუთმაგ მსახურებას ემორჩილებიან იესოს თავობის პირობებში, რომელიც ზეციერი მამის ნებას გამოხატავს. ამრიგად, ურწმუნო ადამიანებიც ქრისტეში ჩვილის კურთხევის ქვეშ ყვებიან, რადგან სათა სამეფოში უმცირეს დაღუპულ ადამიანებზე მეტი ძალაუფლება აქვს. იესოს სიტყვებიდან ვხედავთ ძალაუფლების თანმიმდევრობას. სულიერი ძალაუფლების მიღების საზღაური. ხსენებულ მუხლებში გადმოცემულია მეორე საკითხიც, რაც ღვთის მიერ გამოგზავნილთა მიღებას და ამისთვის შესაფერისი ჯილდოს დამსახურებას ეხება. იესოს მსახურებაში ამის თვალსაჩინო მაგალითს ვხედავთ. ერთი ქალაქის მკვიდრებს გაუჭირდათ იესოს მიღება, თუმცა მესიის რეალობაზე ქადაგებდნენ და წმინდა წერილიდან იცოდნენ, რომ მისი მოსვლის ჟამი იდგა. იესომ მათ ასე უთხრა: წინასწარმეტყველი არსად არ არის პატივის გარეშე, გარდა თავისი სამშობლოსი, სანათესაოსი და საკუთარი სახლისა, და ვერ მოახდინა იქ ვერავით არის ასწაული, გარდა იმისა, რომ რამდენიმე სნეულს ხელები დაასხა და განკურნა. მარკოზის მე-6 თავის მე-4 და მე-5 მუხლი. ღვთის წარმოგზავნილს ვიღებთ მაშინ, როცა პატივს მივაგებთ მის ადგილს, ანუ ძალაუფლებას. ღმერთმა ასე უთხრა ხალხს მოსეს მეშვეობით: გამოვუყვან მათ თავის ძმათაგან წინასწარმეტყველს, შენს მსგავსად. მეორე რჯულის მე-18 თავის მე-18 მუხლი. მათ პატივი არ მიაგეს იესოს, როგორც ზეციერი მამის წარმოგზავნილს ან მესიას. რატომ არ მიიღეს იგი? იმიტომ რომ ისეთი სახით არ მოვიდა, როგორც მათ წარმოედგინათ. მათი მოლოდინი დიდად განსხვავდებოდა იმისგან, როგორიც იესო იყო რეალურად. ისინი ესაიას წიგნში კითხულობდნენ: რადგან ვაჟი შეგვეძინა, ძე მოგვეცა, მის მხრებზე დაივანებს მმართველობა, განივრცობა მისი ხელმწიფება და არ ექნება დასასრული მის მშვიდობას დავითის ტახტსა და მის სამეფოზე. ესაიას მე-9 თავის მე-6 და მე-7 მუხლი. ამრიგად, ისინი გამარჯვებულ მეფეს ელოდნენ, რომელიც მათ რომის ჩაგვრისგან იხსნიდა და იერუსალიმში თავის მეფობას დაამყარებდა. ამის ნაცვლად იესო მოვიდა როგორც ხუროს შვილი და თან მუდმივად მეთევზეების, ყოფილი მეძავებისა და მებაჟეების საზოგადოებაში ტრიალებდა. ისინი თავისთვის ამბობდნენ: ეს არ არის ის მესია, რომელიც ჩვენ გვინდა, ან ველოდებით. ასევე ყურადღება მიაქციეთ წერილის მინიშნებას, რომ იესომ ვერ მოახდინა ვერავით არის ასწაული. არ წერია, რომ არ მოახდინა, რაც მისი გადაწყვეტილების შედეგი იქნებოდა. წერილი ამბობს, რომ მან ვერ მოახდინა, რაც ნიშნავს, რომ რაღაც აბრკოლებდა. იფიქრეთ ამაზე. ღვთის ძე, რომელიც უზომოდ სავსე იყო სულიწმინდით, დაბრკოლებულია. რატომ? პასუხი ორმაგია. იგი არ მოვიდა ისე, როგორც ელოდებოდნენ და ამიტომ არ მიიღეს და არც პატივი მიაგეს. და კიდევ, იგი მათთვის ნაცნობი ადამიანი იყო. მოусმინეთ მათ სიტყვებს. შაბათი რომ დადგა, სინაგოგაში დაიწყო სწავლება. მრავალი მსმენელი გაოცებული ამბობდა: საიდან აქვს ეს ყველაფერი? რა არის ეს სიბრძნე მას, რომ აქვს მიცემული და სასწაულები მისი ხელით რომ ხდება? განა ეს ხურო არ არის მარიამის ძე, იაკობის, იოსეს, იუდას და სიმონის ძმა? აქვე ჩვენთან არ იმყოფებიან მისი დები და ცდუნდებოდნენ მასში. უთხრა მათ იესომ: წინასწარმეტყველი არსად არ არის პატივის გარეშე, გარდა თავისი სამშობლოსი, სანათესაოსი და საკუთარი სახლისა. მარკოზის მე-6 თავის მეორე მუხლიდან მე-4 მუხლის ჩათვლით. სად არის წინასწარმეტყველი პატივის გარეშე? ხშირად სწორედ საკუთარ სახლსა და თავისიანებს შორის. დავითმა ეს მაშინ აღმოაჩინა, როცა საკუთარი სახლეულის საკურთხებლად დაბრუნდა. მის გამარჯვებას ქუჩებში ზეიმობდნენ, მაგრამ შეზიზღებული იყო საკუთარ ჭერქვეშ. მიქალმა დაკარგა ღვთისგან მისთვის განკუთვნილი კურთხევა. დავითს ჰქონდა საკუთარი სახლის კურთხევის ძალა. რამდენად დიდი იყო იესოს ძალაუფლება მისი საკუთრების საკურთხებლად. მიუხედავად იმისა, რომ კურთხევის ძალაში შეზღუდული არ იყო, მათთვის ძალზე მცირედის გაკეთება შეძლო. მეორე სამუელის მე-6 თავი. მხოლოდ ღმერთს მოწყურებული, განსწავლადი და თავმდაბალი გულის მქონე ადამიანები ხედავდნენ ღვთის ხელს იესოზე და იღებდნენ მას. სწორედ იგი გახლდათ მისი ხალხის გამყოფი მახვილი, რომელიც ცნობდა ღვთის გულით მაძიებელ ადამიანებს და გამოჰყოფდა გარეგნული ღვთისმოსაობის ფორმის მქონეთაგან, რომლებიც დაბრმავებული იყვნენ
თავიანთი დაუმორჩილებელი გულების გამო. როგორც სიმონმა უთხრა მარიამს, იესოს დედას, აჰა, დადგენილია იგი მრავალთა დასამხობად და აღსადგენად ისრაელში და თვით შენს სულშიც გაივლის მახვილი. ლუკას მეორე თავის 34 და 35 მუხლი. ივანეს პირველი თავის 11 და 12 მუხლი ამ ორ გამოყოფილ ჯგუფს საზღვრავს. თავისიანებთან მოვიდა და თავისიანებმა არ მიიღეს იგი, მაგრამ ვინც მიიღო და ირწმუნა მისი სახელი, მათ მისცა ხელმწიფება ღვთისშვილებად გახდომისა. აქ ყველა ჩვენგანისთვის საფუძვლიანი ჭეშმარიტება ჩანს. ხშირად ღვთისნება ჩვენს საჭიროებას პაკეტით გვიგზავნის, რომელიც არ გვინდა. სწორედ ეს დაგვანახებს ჩვენი გულის ნამდვილ მდგომარეობას და გამოავლენს მის ძალაუფლებას ვემორჩილებით თუ ვეწინააღმდეგებით. იესომ თქვა: არც მე მიცნობთ და არც მამაჩემს. მე რომ მიცნობდეთ, მამაჩემიც გეწოდინებოდათ. ივანეს მერვე თავის 19 მუხლი. ვინც ზეციერ მამას იცნობს, ადვილად ხედავს მისი ძალაუფლების გამოვლინებას მის მიერ გამოგზავნილ ადამიანებში. ამას არც ახსნა და სწავლება სჭირდება და არც დამტკიცება. ამით აიხსნება ფაქტი, რომ აფრიკაში წასული მსახური ბრმების თვალების ახელას, უძლურთა სიარულს და ყრუებისთვის სმენის დაბრუნებას ხედავს. ხოლო ამერიკაში ჩამოსული მხოლოდ რამდენიმე თავის ტკივილისა და ცოტაოდენი ხერხემლის პრობლემის განკურნებას თუ ახერხებს. უამრავი ანალოგიური მაგალითის მოყვანა შემიძლია. აფრიკაში მამაკაცი თუ ქალი ღვთისგან გამოგზავნილად მიიჩნევა. მნიშვნელობა არ აქვს გარეგნობას ან პაკეტს. როცა ადამიანს ასე იღებენ და პატივს მიაგებენ, ძვირფასი აფრიკელები ღვთის ძალითა და მისი თანდასწრებით იკურთხებიან. ამერიკაში თუ პაკეტი მისაღები არ არის, პატივიც დაკავებულია. ეს პირდაპირ პროპორციულია. რამდენადაც იღებთ და პატივს მიაგებთ ღვთის წარმოგზავნილს, იმდენად იღებთ თავად ღმერთს იმ პიროვნების მეშვეობით. უპატიო ჰყავით და ეს იქნება თქვენი მისაღები. დიდი პატივი მიაგეთ და პატივისცემა იქნება თქვენი წილხვედრი. იქნებით ჩემი მეგობარი. როცა ახალგაზრდების პასტორი ვიყავი, ერთ 15 წლის მოზარდს სახელად ტიმს შევხვდი. სანამ იმ მსახურებას შევუერთდებოდი, ტიმი წინა პასტორის ჯგუფში ირიცხებოდა. ამ პასტორმა ჯგუფის სხვადასხვა აქტივობების, გასვლებისა და სპორტის დახმარებით შეადგინა. ახალგაზრდებს შორის გავრცელებული იყო დაუმორჩილებლობა, მოზარდების ორსულობა და სხვა ზნეობრივი პრობლემები. გარკვეული დროის შემდეგ ეს წინამძღოლი უფროსმა მწყემსმა გაუშვა და მე ამიყვანა. წინა ახალგაზრდების პასტორმა რამდენიმე მილით დაბლა ქუჩაზე ჩაინაცვლა და მცირე ჯგუფით საკუთარი ეკლესია დააფუძნა. ტიმი დარჩენილთაგან ერთ-ერთი გახლდათ. ახალგაზრდების სიმრავლის მიუხედავად საჭირო იყო ახალი საფუძვლის ჩაყრა. უფალმა მითითება მომცა, რომ პირველი 6 თვის განმავლობაში ქადაგების, ლოცვისა და თაყვანისცემის გარდა არაფერი გამეკეთებინა. იმ თვეების განმავლობაში არანაირი საზოგადოებრივი აქტივობა არ დამიგეგმავს. ზედმეტია თქვა, რომ მათთვის გავხდი პაკეტი, რომელსაც არ ელოდნენ. შედეგად მათ შორის უფლის מחვილმა გაიარა, ზოგიერთი წავიდა, სხვები ცნობის მოყვარეობის გამო დარჩნენ. მათ გარდა იყვნენ ენთუზიაზმით განწყობილი ახალგაზრდებიც, რომელთაგან ბევრი დღესაც მსახურებაშია. უკვე პასტორი ვიყავი 4 თვის განმავლობაში, როცა ერთ საღამოს მსახურების შემდეგ მე და ტიმი ერთმანეთს გავესაუბრეთ. მან გულწრფელად მკითხა: პასტორო ჯონ, იქნებით ჩემი მეგობარი. წინა პასტორთან ვმეგობრობდი. მისთვის სასურველ პაკეტს არ შევესაბამებოდი. ტიმის კითხვა ზედაპირულად არ მიმიღია და შინაგანში ჩავიხედე თუ როგორ უნდა მეპასუხა. პასუხი მალევე მოვიდა კითხვის ფორმით. ტიმ, იესომ თქვა: ვინც წინასწარმეტყველის სახელით ღებულობს წინასწარმეტყველს, წინასწარმეტყველის საზღაურს მიიღებს. მათეს მეათე თავის 41 მუხლი. ეს ახალგაზრდების პასტორსაც ეხება. თუ პასტორს მიიღებ პასტორის სახელით, პასტორის საზღაური გერგება. ისევ გავაგრძელე. ტიმ, შენ ბევრი მეგობარი გყავს, არა? მან მიპასუხა: დიახ, სერ. მაშინ ასეთი კითხვა დავუსვი. რა გსურს მეგობრის თუ ახალგაზრდების პასტორის საზღაურის მიღება? როგორც მიმიღებ, ღვთისგან ისეთივე საზღაურს მიიღებ. თითქოს ტიმს შინაგანში სინათლე აენთო. მის თვალებში დავინახე, რომ გამოცხადება მიიღო და სწრაფად მიპასუხა: ახალგაზრდების პასტორის საზღაური მინდა. მივხვდი რის თქმაც გსურთ. იმ მომენტის შემდეგ ტიმი გაიფურჩქნა. რამდენიმე წლის შემდეგ ის სხვაგან გადავიდა საცხოვრებლად, მაგრამ ყოველთვის ცდილობს ჩემთან შეხვედრას, როცა მის ქალაქში მოვხვდები. ჩემი გამოცდილება.
მარტო ამ საკითხზე მთელი წიგნი დავწერე, სახელწოდებით ღირსების ჯილდო. გულდამწუხრებული ვარ, როცა საზღაურის გარეშე დარჩენილ ადამიანებს ვხედავ, მხოლოდ იმის გამო, რომ ღვთისმსახურებს პატივს არ მიაგებენ, რადგან მათთვის მიუღებელი არიან. მსახურებაში ამის მომსწრე ბევრჯერ ვყოფილ ვარ. ყველაზე ძნელად მისაწვდომი ის ადამიანები არიან, რომლებიც ღვთისმსახურებს არ აფასებენ. ასეთებს ხშირად ვპოულობ შეერთებული შტატების ეკლესიებსა და ქრისტიანულ სკოლებში. ისინი უკვე სიზარმაცემდე გაცხნენ. მათ წინაშე ჩავლილი მსახურების მუდმივად განწყობილი სუფრით და მე მათთვის მხოლოდ მორიგი შემომატებული კერძი ვარ. სრულიად შესაძლებელია, რომ სამხედრო პირებთან ქადაგება ყველაზე ადვილი იყოს, რადგან მათ კარგად ესმით ძალაუფლების საკითხი. ამის შემდეგ მოდიან პატიმრები ან განვითარებადი ქვეყნების ხალხები, სადაც სასოწარკვეთილება და შიმშილის უფევს. ღმერთი ანალოგიური ტერმინებით დაელაპარაკა ეზეკიელს. გაუგებარ და მძიმე ენაზე მოლაპარაკე ხალხთან კი არა, ისრაელის სახლთან გაგგზავნი, არა გაუგებარ და მძიმე ენაზე მოლაპარაკე ხალხთან, რომელთა ლაპარაკსაც ვერ გაიგებდი. მათთან რომ გამეგზავნე, ისინიც კი მოგისმენდნენ, ხოლო ისრაელის სახლი არ ისურვებს შენს მოსმენას, რადგან ჩემი მოსმენა არ სურთ. ჭეშმარიტად, მთელი ისრაელის სახლი ჯიუტი და თვითნებაა. ეზეკიელის მესამე თავის მე-7 მუხლის ჩათვლით. ისრაელისთვის ეზეკიელი მორიგი წინასწარმეტყველი იყო, თუმცა იმათზე უფრო მკაცრი, ვინც ხალხისთვის სასურველს წინასწარმეტყველებდნენ. ამიტომ ის არ მიიღეს. ერთხელ ღმერთმა გამაოგნა ასეთი განცხადებით: ისეთ ადგილებში გაგგზავნი, სადაც არ მიგიღებენ. მე კითხვა დავუსვი, ერთი წუთით. ისეთ ადგილებში მაგზავნი, რომლებზეც წინასწარ იცი, რომ ჩემს სიტყვას არ მიიღებენ? რატომ? უფალმა მიპასუხა: მათ სათქმელი არ ექნებათ, რომ შანსი არ მიმიცია. წავედი იმ ადგილებში და თან იქ ყოფნისას ვფიქრობდი, საერთოდ რატომ მომიწვიეს? ისე იქცევიან, თითქოს იქ არ ვიყო. სხვა დროს ვყოფილ ვარ ისეთ ადგილებში, სადაც აეროპორტში ჩამოსვლიდან გაცილებამდე მატარებდნენ და აღფრთოვანებით მხვდებოდნენ. სიკეთით და პატივისცემით მეკცეოდნენ მსახურებამდე, თუ მის შემდეგ. სასტუმროს ნომერში ყოველთვის მხვდებოდა ხალხით და სასუსნავებით სავსე მშვენიერი კალათი და თან გამუდმებით მეკითხებოდნენ, რამე ხომ არ გჭირდებათ. თითქოს გაფუჭებული ჩანაწერი ვიყავი, რომელიც ერთი და იმავეს იმეორებდა. გმადლობთ, კარგად ვარ. გმადლობთ, კარგად ვარ. უკან რომ ვიყურები ადამიანთა ცხოვრების უდიდეს დამოწმებებს და შეცვლილ ეკლესიებს ვხედავ, რომლებიც ასეთი ადგილებიდან მოვიდნენ. თავდაპირველად უხერხულ მდგომარეობაში ვარდებოდი, როცა ასე კარგად მეკცეოდნენ, ან წარდგენისას აპლოდისმენტებით მხვდებოდნენ. ასე ვფიქრობდი. მე ხომ ისეთივე ვარ, როგორც ნებისმიერი თქვენგანი. ნუ იზამთ ამას. თუმცა მალევე მივხვდი, რომ არაფერ შუაში ვიყავი. ღმერთმა ნაბიჯ-ნაბიჯ მაჩვენა, მიეცი მათ პატივისცემის საშუალება შენთვის კი არა, მათი გულისთვის. საქმე უფრო გამიადვილდა, როცა მივხვდი, რომ ისინი მე კი არა, ჩემში არსებულ ღვთის ნიჭს სცემდნენ პატივს. დადებითმა გამოხმაურებამ მათ გულების გახსნის საშუალება მისცა, რომ იესოსგან მიეღოთ ის, რაც მათთვის ჰქონდა გამზადებული. ჩემი როგორც ჭურჭლის მხრიდან, სიამაყის ნაცვლად თავმდაბლობისა და დამოკიდებულების გრძნობა დამეუფლა, რომელიც ჩემში განუხრელად იზრდებოდა. ვიცოდი, რომ ეს ღვთის არჩევანი იყო და არა ჩემი უნარი. ხალხისგან მიღებულ პატივისცემას ღვთისკენ მივმართავდი და მეყსეულად ვაღიარებდი მასზე ჩემს დამოკიდებულებას. პატივის გამღებნი ადვილად იღებდნენ, ვინც თავს იკავებდა, მიღება უჭირდა. ორმაგი პატივი. პავლემ მიგვითითა, ხუცესნი, რომლებიც წესიერად მმართველობენ, ორმაგი პატივის ღირსნი არიან. განსაკუთრებით კი ისინი ქადაგებითა და დამოძღვრით რომ შრომობენ. 1 ტიმოთეს მე-5 თავის მე-17 მუხლი. პავლემ ახსენა ორმაგი პატივი. სხვა სიტყვებით, იმაზე ორჯერ მეტი პატივისცემა გმართებთ, ვიდრე სამოქალაქო ხელისუფლებას მიაგებთ. თუ ამ მონაკვეთს წერილის კონტექსტში წავიკითხავთ, ხუცესთა ფინანსური კურთხევაც იგულისხმება. პავლე განაგრძობს: მშრომელი ღირსია თავისი საზღაურისა. მუხლი მე-18. ბიბლიის გაფართოებულ თარგმანში არაორაზროვნად წერია: უხუცესები, რომლებიც თავიანთ მოვალეობას კარგად ასრულებენ, ორმაგი პატივისცემის და შესაფერისი ფინანსური მხარდაჭერის ღირსნი არიან, განსაკუთრებით კი ისინი, ვინც ერთგულად შრომობენ ქადაგებითა და სწავლებით. 1 ტიმოთეს მე-5 თავის მე-17 და მე-18 მუხლი. NLT-ის თარგმანი აცხადებს: თავისი საქმის ერთგული უხუცესები პატივისცემისა და კარგი ანაზღაურების ღირსნი არიან.
ეს პრინციპი ყოველთვის წარმატებით მოქმედებს. თუ ეკლესია თავის კარგად მომსახურე პასტორებსა და წინამძღოლებს ეზრუნავს, ოჯახები, ბიზნესში დასაქმებული ხალხი და ეკლესიის სხვა წევრები კურთხეულნი არიან. ისინი ხარობენ ზეცის ეკონომიით. თუ ეკლესიის წევრები ძუნწობენ, მათგან ხშირად მესმის წუწუნი ქურდობასა და ნაკლებობაზე, ან ამჟამინდელი ეკონომიკის ცუდ პირობებზე. გავიაზრე, რომ ეს ჭეშმარიტება აბუჩადაგდებულია, განსაკუთრებით დასავლეთის ქვეყნების მსახურთა მიერ. ვნაღვლიანდები, როცა მსახურები გამუდმებით ფულსა და მატერიალურ საგნებზე ლაპარაკობენ. მათ აქვთ ჭეშმარიტება, მაგრამ დაკარგეს მსახურების გულისცემა და დაქირავებული მუშაკის გზას დაადგნენ. სწორედ ასე ცხოვრობდნენ ფარისევლები. მათ ბევრ ადამიანს გადაახვევინეს ბიბლიური პატივისცემის პრინციპებისგან, რადგან დაინახეს აბუჩადაგდება. ამან თავის მხრივ უარყოფითად იმოქმედა მათ მზრუნველობას მინდობილ ადამიანებზე და მართლაც სჭირდებოდათ ჭეშმარიტების ჯანსაღი გზით გადაცემა. ამგვარი ზიანი მოგზაური მქადაგებლის მსახურების დაწყების პირველივე წელს დავინახე, უკან 1990 წელს. ერთ პატარა ეკლესიაში მსახურობდი, სადაც წევრების რაოდენობა 100-კაც ძლივს აღემატებოდა. შეკრებებმა კარგად ჩაიარა და ხალხიც მშვენიერი იყო. დასაძინებლად პასტორისა და მისი მეუღლის სახლში დავრჩით და მივხვდით, რომ საქმე კარგად ვერ მიდიოდა. ცოლი სრული დროით ბორტგამცილებლად მუშაობდა და სურვილის მიუხედავად ხალხის მომსახურების საშუალება არ ჰქონდა. მას არ სურდა სამუშაოს შეწყვეტა და ხელფასის ეკლესიიდან მიღება, რადგან ეს მორწმუნეებისთვის დიდი ტვირთი იქნებოდა. გავიგე, საიდან მოვიდნენ ისინი. მე და მასპინძელი პასტორი ადრე იმ ეკლესიაში ვმსახურობდით, რომელიც ზემოთ ვახსენე. ჩვენი მაშინდელი პასტორი უზომოდ ბევრს ლაპარაკობდა ფინანსებსა და შესაწირზე. ორივენი ვფრთხილობდით, რომ იგივე არ გაგვემეორებინა და ვერც კი გავაცნობიერებდით, როგორ გადავეშვით მეორე უკიდურესობაში. თუმცა ღმერთმა მასწავლა, რომ არც ერთი უკიდურესობა არ არის მისაღები. მას დაბალანსებული სწავლება სურს. შეკრებები კვირადილით დაიწყო და 4 შაბათს საღამომდე გაგრძელდა. პირველი 3 კარგად წარიმართა, მაგრამ ჩანდა, რომ ეკლესიას რაღაც აკავებდა. მთელი სამშაბათის განმავლობაში უფალი ჩემს გულს ელაპარაკებოდა ამ ადამიანთან და ფინანსების მართვის აქაურ წესთან დაკავშირებით. საქმე ადგილიდან არ იწვროდა, მაგრამ მაინც ვფიქრობდი, თუ რის გაკეთება შემეძლო. მსახურების დაწყებამდე პასტორი ჩემთან მოვიდა და მითხრა, რომ ამ საღამოს ჩვენთვის განკუთვნილი შესაწირის მსახურება ჩამეტარებინა. მან ზუსტად ასეთი სიტყვებით გადმომცა მსახურების უფლება. თავისუფლებას გაძლევ შესაწირში. ძალიან მესიამოვნა. მივხვდი, რომ ღმერთმა კარი გამიხსნა და იმ საქმის მოგვარებას შევძლებდი, რაზეც მელაპარაკა. იმ საღამოს ხალხს დაახლოებით იმ სწავლებით მოვემსახურე, რაზეც ამ წიგნში ვწერ. წავიკითხეთ ტიმოთესთვის გაგზავნილი პირველი წერილი და აუდიტორიას განვუცხადე, რომ პასტორი და მისი მეუღლე არ იყვნენ სათანადოდ მომსახურებული ფინანსური თვალსაზრისით. ნათლად განვუმარტე ეკლესიას, რომ დადგა დრო, როცა არასწორი იყო იმ ქალბატონის მუშაობა ოჯახის უზრუნველსაყოფად, კვირაში 3 თუ 4 დღის განმავლობაში. მათ ვუთხარი, რომ პასტორმა თავისუფლება მომცა შესაწირის შეგროვებაში, მაგრამ მას ჩვენი მსახურებისთვის არ გამოვიყენებდი. ხალხი მართლაც საინტერესდა პასტორის კურთხევის შესაძლებლობებით და დადებითად გამოგვეხმაურა. იმ საღამოს შესაწირი 3-ჯერ აღემატებოდა იმ ეკლესიაში ოდესმე შეგროვებულ უდიდეს თანხას. პასტორის ცოლი ცრემლებად იღვრებოდა, ხოლო თავად პასტორი გაშეშებული იდგა. გაოცდებით ყველა იმ გარღვევაზე, რომ გიამბოთ, რაც მომდევნო 24 საათის მანძილზე მოხდა. ერთმა წყვილმა მეორე დღეს $10,000 ჩეკი მიიღო. მეორე მსახლის კარებში $1,500 ჩეკი იპოვა კონვერტით. ეს მხოლოდ დასაწყისი იყო. მომდევნო კვირადღისთვის იმდენად დიდი და ურიცხვი დამოწმება დაგროვდა, რომ პასტორმა ქადაგებაც ვერ შეძლო. მთელი მსახურება დამოწმებებმა შეადგინა, თუ რა გააკეთა ღმერთმა მთელი იმ კვირის განმავლობაში მათ ბიზნესსა თუ პირად ცხოვრებაში ფინანსური თვალსაზრისით. მოგვიანებით პასტორმა იმ დაუგეგმავი მსახურების ჩანაწერი გამომიგზავნა. შემდეგი 2 წლის მანძილზე ეკლესია საოცრად გაიზარდა. მათ ახალი შენობა, სკოლის მთლიანი კამპუსი იყიდეს. გაარემონტეს და რიცხობრივად დიდად გაიზარდნენ. თუმცა წლების მანძილზე იყვნენ გაშეშებული 100-კაციან მაჩვენებელზე. ეს და მრავალი სხვა მაგალითი მაჩვენებს, რომ ღმერთს სურს იმ ადამიანების კურთხევა, რომლებიც ჩვენ შორის შრომობენ და გვემსახურებიან. ჩემი როგორც მოგზაური მქადაგებლის თითქმის 30 წლიანი გამოცდილებიდან შემიძლია გითხრათ, რომ ამ ბიბლიური ჭეშმარიტებიდან გამონაკლისი არ მინახავს.
უამრავ ეკლესიაში მიქადაგია, რომელიც პასტორს მოკრძალებულ ხელფას სუხდის. მათი აზროვნება ასეთია: უფრო მეტს გავაკეთებთ მისიებისა და მახარებლობისთვის, თუ პასტორს უფრო ნაკლებს გადავუხდით. ეს ეკლესიები მისიებისთვის ყოველწლიურად ასობით $1000 გასცემენ. მიწვეული ვყოფილ ვარ ბევრ ეკლესიაში, სადაც პასტორს ძალიან კარგად უხდიან. ეს ეკლესიები ყოველწლიურად მილიონებს გასცემენ მახარებლობისა და მისიებისთვის. ისმის რიტორიკული კითხვა: ვინ უფრო მეტს გასცემს მახარებლობისა და მისიებისთვის? პასუხი მარტივია: ის ეკლესიები, რომლებიც პასტორს კარგად უხდიან. რატომ ხდება ასე? იმიტომ რომ ისინი ღვთის სიტყვის მითითებებს ემორჩილებიან, ხოლო სხვები ფიქრობენ, რომ მათი გონიარება ღვთის სიბრძნეს აღემატება. განვითარებად ერებში ყოფილ ვარ და ლამის ვქვითინებდი იმის დანახვაზე, თუ როგორ მეპყრობოდნენ ეკლესიები. ფულადი ეკვივალენტით შესაძლოა ამერიკის სტანდარტებზე ნაკლები იყო, მაგრამ იქ ზოგიერთმა ეკლესიამ გაცილებით დიდი თანხით მაკურთხა, ვიდრე ამერიკის გულგრილი ეკლესიებიდან მიმიღია. ყველაზე მეტად ჩემს გულს ძღვენის მიღმა არსებული ამ დიდებული ხალხის სიყვარული შეეხო. ეს არაფრით განსხვავდება ქვრივის შესაწირისგან, რომელმაც ყველა დანარჩენზე მეტი გაიყო, თუმცა რაოდენობრივად მცირე და უკანასკნელი იყო. მან პატივი მიაგო ღმერთს თავისი ძღვენით. ეს ძვირფასი წმინდანები მათთან გაგზავნილ ღვთისმსახურებს პატივით და სიხარულით იღებენ. და ეს კარგად გაგიჩნდეთ გულში. პატივი მიაგეთ იმ მამაკაცებსა და ქალებს, რომლებიც თქვენ შორის ღვთის სიტყვით იღწვიან. წინამძღოლების მიერ დაყენებულები. მოდით კიდევ ერთხელ გადავხედოთ იესოს სიტყვებს. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ვინც ღებულობს იმას, ვისაც მე მივავლენ, მე მღებულობს. ივანეს მე-13 მე-20 მუხლი. მათეს სახარებაში იესო რეალურად იერარქიულ წესრიგს აღწერს. მამამ იესო გამოგზავნა, ხოლო იესომ ხუთმაგი მსახურების წარმომადგენლები გაგზავნა. თუ მის მიერ დაყენებულ წინამძღოლებს ვიღებთ, მას ვიღებთ, ხოლო მისი მიღებით ზეციერ მამას ვიღებთ. თანმიმდევრობის ჯაჭვი ხუთ ძირითად მსახურზე არ ჩერდება. ის იმ ადამიანებით გრძელდება, რომელთაც ხუთი მსახური აყენებს. არასოდეს დამოვიწყდება ერთ კვირადილის მსახურებაზე ჩემი პირიდან გამოსული სიტყვები. ეკლესიას კარგი პასტორი ჰყავდა. ის თავის ძალაუფლებას ხალხის დასაცავად იყენებდა და ისინიც პატივს მიაგებდნენ, თუმცა პატივისცემა ეკლესიის დარჩენილ თანამშრომლებსა და სხვა მუშაკებზე არ ვრცელდებოდა. ვაკვირდებოდი მათ, ვინც მწყემსის მიერ დანიშნულ ხალხს, მაგალითად აშერებს, საპარკინგო ადგილის მომწესრიგებლებს, მიმსალმებლებს, დამხმარეებსა და უმცროს პასტორებს არად მიგიჩნევდნენ. იმ ეკლესიას წინასწარმეტყველურ რეჟიმში ვემსახურებოდი. როცა ვქადაგებდი, ბევრჯერ ჩემგან გამოსული სიტყვები მე თვითონ პირველად მესმოდა. ერთ ეკლესიის მუშაკს თითი მივუშვირე და ვთქვი, როგორ პატივსაც ამ ადამიანს მიაგებთ, ისეთ პატივს მიაგებთ მწყემს, როგორ პატივსაც მიაგებთ მას, ისეთივე პასუხს სცემთ იესოს. უნდა გენახათ ეკლესიის ზოგიერთი წევრის თვალები. გამოცხადების სინათლე მივიდა და მათი დამოკიდებულება გამოამჟღავნა. ეს ჯანსაღი ეკლესია იყო და ადამიანებმა სიხარულით მიიღეს შესწორება. მეც მომემსახურა ის სიტყვები, როცა რომელიმე ეკლესიაში მსახურებას ვეწევი, ან ჩემს მშობლიურ ეკლესიაში ვარ, პატივს მივაგებ მსახურებს. ისინი მწყემსმა დააყენა, რომელიც თავად იესომ დაადგინა, ხოლო იესო ზეციერმა მამამ დააყენა. ყველაფერი დადის ღვთის ძალაუფლების დანახვაზე იმ ადამიანებში, რომელთაც ვხვდებით. საუცხოო ბიბლიური მაგალითი გახლავთ ნაყამანის ამბავი, რომელიც სირიის არმიის მხედართმთავარი იყო. მას კეთრი სჭირდა, მაგრამ განკურნების გზა არსად ჩანდა. ებრაელმა მოახლე გოგონამ უთხრა, რომ ისრაელის წინასწარმეტყველს ისრაელის ღვთისძალით შეეძლო მისი განკურნება. სირიის მეფემ ნაყამანს წასვლის უფლება მისცა და ისრაელის მეფესთან გაგზავნა, რომელმაც ის ელისესთან გაუშვა. მივიდა ნაყამანი თავისი ცხენებითა და ეტლით და ელისეს სახლის შესასვლელთან დადგა. მოციქული გაუგზავნა ელისემ და უთხრა: წადი, 7 გზის განიბანე იორდანეში, გაგიახლდება ხორცი და გასუფთავდები. მეორე მეფეთა მეხუთე თავის მე-9 და მე-10 მუხლი. როცა ნაყამანმა მისი დანაბარები მოისმინა, განრისხდა და თქვა: აჰა, ვიფიქრე უსათუოდ გამოვა, დადგება და უფლის, თავისი ღვთის სახელს ახსენებს, კეთრიან ადგილზე დამადებს ხელს და განკურნავს მეთქი. არასწორმა მოლოდინმა კინაღამ უარი ათქმევინა იმაზე, რაც ღმერთს მისთვის გამზადებული ჰქონდა. ის სიხარულით მიიღებდა ელისეს, გარეთ რომ გამოსულიყო,
მაგრამ უბრალო მსახურის ან თანამშრომლის გამოგზავნა მეტი გახლდათ. ბოლოს და ბოლოს ნაყამანი ხომ მნიშვნელოვან პიროვნებას წარმოადგენდა. მან შეურაცხყოფილად იგრძნო თავი ელისესთან პირდაპირი კონტაქტის არ ქონის გამო. თუმცა მას, როგორც მხედართ მთავარს, კარგად უნდა სცოდნოდა გადაცემული ძალაუფლების საკითხი. კარგი ამბავი ის არის, რომ მსახურმა ელისეს ნათქვამის შესრულებაში დაარწმუნა. ამიტომაც იგი იორდანეში ჩავიდა, 7 გზის განიბანა და სრულად განიკურნა. ეს ზუსტად ისე მოხდა, როგორც მსახურმა თანამშრომელმა თქვა. ის ხომ ღვთის ძალაუფლების მქონე ადამიანის ხელქვეით იდგა. ვნაღვლიანდები, როცა მესმის ეკლესიებზე, სადაც პასტორის წასვლის შემდეგ დასწრება კლებულობს. ასეთი ადამიანები მოწმობენ, რომ ნამდვილ ძალაუფლებაზე წარმოდგენა არ აქვთ. თუ გულის მდგომარეობა სწორია, ადამიანები შედეგიანად მიიღებენ უმცროსი პასტორისგან, მოგზაური მსახურისგან, რადგან ისინი წყემსმა დააყენა. უფროსი პასტორი იესოს ნაცვლად დგას. თუ ცათასამეფოს ძალაუფლებაზე წარმოდგენა გვაქვს, ვაცნობიერებთ, რომ ეს არ გახლავთ პიროვნებათა შეჯიბრება, არამედ ადამიანისთვის მინიჭებული ძალაუფლება, რომელიც საბოლოოდ იესომდე მიდის. მორწმუნეებმა პატივი უნდა მივაგოთ სამოქალაქო ხელისუფლებას, დამქირავებლებს, მასწავლებლებს და სხვა დაყენებულ პირებს. უნდა ვაღიაროთ მშობლების ძალაუფლება და თუ ასე ვიქცევით, საზღაურს მივიღებთ. და ბოლოს, ორმაგი პატივი მივაგოთ მათ, ვინც მსახურებაში დგას, განსაკუთრებით ღვთის სიტყვის მასწავლებლებსა და მქადაგებლებს.